მე გაწუხებ პალიტრატივის ჟურნალისტი გაქვს 2 წუთი ჩემთვის დრო რო დამით, ხო? ხო, უცებ მითხარებ, ესე ამოთ. კი ბატონო, ესე იგი, აღომზე რო არ გამოხვედით თქვენი ანსამბლი და დასე, აი ვისი გადაწყვეტილება იყო ეს? თქვენი თუ ხელისუფლების გადაწყვეტილება იყო? საერთოდ იქ უბედურება მოხდა და მაგიტომ ცეკვის საშუალება აღარ იყო მან. თქვენ გადაწყვიტეთ ასე იგიო თუ? რა თქმა უნდა, ეხლა როგორ უნდა გამოსულიყავით ჩვენ აღომზე, ვესაც ხალხი დაიღუპა.